ვისთვის ისვრით ამდენს რატო ბედავ ამბობ ჟარგონს ხმარო. არავერ გავიგე საიდან მოდიან მთელი ეს ბავშვების ბანდა. ყველა რო ძველია, ყველა განგსტერია, სიმართლე საზღვადო ფარდა. თუ კიდე გინდოდა მე მომეპარო და პათხოდი არ იცი მართლა. სისხლი თუ გიდუხს მე სულს ეგისრულებ თქვენთვის ვარ კოსმო და ვანდა. ვანდა ბიცე ზელდა ყოველთვის რიგზე. სევდა სულ მეპარებოდა მე გონებას თვიშავ ამბიციას სიცხე. ვიცი ვითმე სანამ არ გამოგაფხიზლებ. გული სულ მტიოდა მე ამად გამო და შენ ახლა მოყვები როგორი გემო გპისტებს. არა დაიაზო ბიჭი მე არ ვარ, რატო კიტკიტობენ რატო არ ასვენებთ ეს გამომქაჩველი გამჩენი მართლა გაჩი. ვისთვის ისვრით ამდენს რატო ბედავ ამბობ ჟარგონს ხმარო. ესე არ ხდებოდა ადრე, ქუჩას პატივს სცემდა ყველა, ქუჩა იყო მამა პადრე ხო და შენ თუ გინდა მამას გავდე, მაშინ ამ ხმაურს არ აყვე, ცოტა ზდილობა ისწავლე ცოტა. ხო, სანამ თითებს გაიშვერდე, შენი გრეხი დაინახე, სანამ ბინას დაიდებდე სადმე. ხო, და თუ გინდა გაგითენდეს, მაშინ ისე არიარო, რო არიფი გაგინებდეს გაჩი. არა მე ვიცი რო არ იცი მართლა, თორე შენ მართლა რო იცოდე როგორი ძნელია ქუჩაში ცხოვრება კაცად. საერთოდ არ იტლიკინებდი შენ იმათ ენაზე ვინც ეს ყველაფერი ნახ, რადგან მაგ სახელის გამო სულ უწევდა თომი და უამრავი დაიმარხა გაჩი. პატივი სულ ყველა უდროო წასულს, რამხელა ირონიაა რომ სულ ყველა მიტირის თავისი დროების წარსულს. არა და მომავალს უკლავდი თაობას, პატარას ყოველთვის იცოდე სხვა სურს, მაგრამ შენ უკვე რო ნახე ეგ წლები და გონია ურჩევდი ყოველთვის აბსურდს გაჩი. ბუნება ადამიანის მე ვიცი ასობა ვინ ცხოვრობს ისე არ აზიანებს, კაცია თავაზიანი და მუდამ სიმართლეს იცავს, კაცი თუ ადამიანი, კაცია ადამიანი, მაგრამ შენ დაიცი როგორი გემო აქვს იცი ეს მარტო რო რჩები. მიზეზი იყო რომ ხულიგანი ხარ და თითებით გაწრე კედლები. ხო და მე ნუ გამეტოლები გაჩერო გაჩვენო ბნელი და ბოროტი მხარე და საერთოდ აღარაფერია ქუჩაში, მაგრამ შენ მეტროსთან გადამეყარე მაინც. მეთქი რატო შვილო, ფუ ტელეფონით როგორ კმაყოფილო, ფუ ფუ შეკარტოფილო, ბავშვებს ვინც დააშინებენ უნდა ამოწყვიტო. ვისთვის ისვრით ამდენს რატო ბედავ ამბობ ჟარგონს ხმარო. ვისთვის ისვრით ამდენს რატო ბედავ ამბობ ჟარგონს ხმარო. შლიტა ვისაც რაზე პრეტენზია ქონდა მიწას რო არ აცილებულა და მაინც პოპოქრობდა ხო და სანამ გაცივებულა ეგ შენი გულის პოთქვა, მოდი შენ საქმეს მიხედე, არცად დორო სხვისი შენ თქვა ვაგვან. ვიცი რო არც ერთი მგავდა, რადგან პატივს სცემდი ყველას, რადგან მართალმა გამზარდა ვაგვან. გულში არ ჩაიდო წენა და თუ შენთან საქმე არ მაქვს, არეცადო ყლეზე გბენა ძმა კაც. იცი კულტურაა მარტო მხოლოდ ადამიანობა და არც ერთი არის სანდო რატო. არეცადო ვინმე მართო, არ გჭირდება მთელი შპანა თუ შენ ამ სიმართლით ადვოკატობ. არა მე ვიცი რო არ იცი მართლა, თორე შენ მართლა რო იცოდე როგორი ძნელია ქუჩაში ცხოვრება კაც. საერთოდ.